ვაგრძელებთ გურიაში მოგზაურობას და გურულების თემას. გურიაში იყო ჩვენი ჟურნალისტი ნიკო ხახუნაშვილიც ჩავიდა, რა თქმა უნდა. მოდით ერთად გავიგოთ, რა პერიოდია ახლა გურიაში, უყურებენ თუ არა ადგილობრივები ჩვენს გადაცემას და რას ფიქრობენ ჩვენზე წამყვანებზე. Ჩამოჯექი ალმას ხანა გევიხსენო ძველი ხანა გამარჯობა. გაგიმარჯოთ. ჩაის პლანტაციას ხომერ მიგოსწორით ჩაი? რა თქმა უნდა, აგერა ორი ფეხის ნაბიჯზე. ივლით ასე პირდაპირ. როგორც კი გაივლით ხიფს, უხვებ მას. მე რე გაივლით 10 კილომეტრს, შეხვდება დიდი ბუხა. უხვებ მას ხრი. Mere, kide, ivlit, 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 da, aghmarti, ro shekhteba, im aghmartis mere, 9-8 kilometrshi shekhtebat marjvena mkhaps. Tsuta beti kridiva da tamokvel. Es aris nagomari. Ჩვენ სოფელში კიდე გადაღებული არის ჭრიჭინა. ჩვენი სოფელი, ну, საკმაოდ ძველი სოფელი არის. Адრე როგორც ვსვენია, გომურები იყო და ნაგომარი არის ერთ-ერთი ვერსია, რომ აქედან გამომდინარე დაერქვა სახელი ნაგომარი. გაზაფხულია მოგეხსენებათ. არის სამუშაოები დაწყებული. ზოგი ჩაის პლანტაციაშია, ზოგი თხილის პლანტაციას უვლის. ყველა თავის საქმეს ფუსფუსებს. წავიდეთ მაშინ ახლა ჩაის კრეფა ვისწავლოთ. კი ბატონო, სიამოვნებით. გამარჯობა. ალბათ მოასწავლეთ ჩაის მოკრეფას. ჩაის კრეფა შეიძლება ქუდის გარეშე, ეს არის ტრადიციული წესი, უნდა გეფაროს ჩაის ქუდი. ჩაის ქუდი. ეს რთული არის? რა არის, როცა იცი და შეჩეული ხარ, არ არის რთული. ასე ერთად რომ მუშაობთ ხოლმე და მეორე ხალხი მუშაობთ ერთად, რაზე საუბრობთ ხოლმე? რა არის თქვენი მთავარი სასაუბრო თემა? რა ვიცი, მაგ დროს შეიძლება ნებისმიერ რაღაცაზე ისაუბრო, მაგრამ ძირითადში მაინც ჩაი, რასაც მუშაობთ და ვაკეთებთ, ინტერესიც ეს არის. კრეფის შემდეგ ეს ჩაი მიგვაქვს, ჩვენ პატარა მიკროფაბრიკა გვაქვს სახლში და იქ ხდება ამის გადამუშავება. ესე იგი, ახლა ჩვენ უკვე შეგვიძლია რომ წავიდეთ, წავიღოთ ეს ჩვენი მოკრეფილი ჩაი და დავაგემოვნოთ ბოლოს უკვე რა გამოგვივიდა. კი ბატონო, კი ბატონო, გაჩვენოთ ხოლმე. გამოხედება სპინწელო და ჭიკაცღალი მწურია გოგო ყინობო მიტანა და რა ყოფილა გურია. გამარჯობა. ჩვენ მოვედით, ჩაი მოვკრიფეთ, მოვიტანეთ და ეხლა ვიდრე ჩაი მომზადდება, მაშინ დავუძახოთ მეზობლებს, გავისაუბროთ გურული ამბები მოვყვეთ და მე ჩაიც დავაგემოთ. კი ბატონო, ვიჭორავ. ხო, ნანა, ინგა, ქეთი. შუა დღის გადაცემას თუ უყურებთ ხოლმე რუსთავი ორის, ჩვენი წამყვანები თუ იცით ვინ არიან? როგორ არ უყურებ, სულ უყურებ. ანა კოშაძე, ნინო თაურჯონიკიძე, სოფიკო ნარჩემაშვილი. რას დაგვაბარებთ? ძალიან მომწონს. ძალიან მიყვარს ეს გადაცემა სხვათა შორის მე პირად. ძალიან დიდი სიყვარულით მოგვიკითხე რა, მართლა ძალიან ყოველთვის უყურებს, როცა კი შესაძლებლობა მომეცემა მე მაგის. ეხლა ყველაზე კაი პერიოდია გურიაში, საგაზაფხულო სამზადისია, ყველა ბაღბოსტანს ეშურება, ეს ყველა ჩართულია შინაურ საქმიანობაში თუ ეზოში თუ საერთოდ. მეზობლები ვიკრიბებით დილას, აბდგებით გადაზახლი გადმოზარი, ყავა დავლიოთ ნანა შენთან, ინგა ჩემთან, რუსუდან თქვენთან. Da, ese shemde. Da vitsi, ძალიან ხალისიანი დილა გვაქვს ყოველდღე, იმიტომ რომ კარგი კუთხე გვაქვს, ને კარგი მეზობლობა ვიცი. როგორები ხართ გურულები? ცოტა ფიცხები, უცებ ფეთქებათ.
am dus ძალიან სტუმართ მოყარეები ვარ. გურიაზე დადების ის მე საფეს ვერ ვიცხვი, იმიტომ რომ გამტანი ხალხია. მეზობლობაიციან. სტუმარიციან და მობძანდიციანაც თავარია გურიაში. ძველი ტრადიციებს ვცდილობ რომ გავყვეთ და არ დავივიწყოთ. მე მგონი გურულები ყველას უყვარს. სიმღერა არის ასეთი გურიაში რა გინდა და უსიყვარულოდ. ახوار იქნებოდა სიმღერა არც დაწერილი და არც ნამღერალი რომ სიყვარული და ურთიერთობა არ ყოფილიყოს გურული ხალხის მიმართ. Როგორი ქალები არიან გურიაში? ქალებზე ახლა მე მამაკაცი ვარ და აუგის თქმა არ მშვევია საერთოდ. ისე აი ქალებია, რომელი ქალებია, ოჯახის მოყვარული ქალებია და მეუღლის ერთგულები. და კაცები როგორები ხართ? კაცები გამეულ ქალებზე გადაყოლილი ვართ, მეუღლეებზე გადაყოლილი ვართ. ძალიან გვიყვარ, ძალიან ვაფასებ და რა ვიცი, ა ყველაფერს ვაკეთებ, ვისაც რომ კარგად ვიყვენ და ბედნიერი ვიყო. მარინა ფერაძე თუ ცხოვრობს ამ სახელში? მარინა ფერაძე ამ ეტაპზე ჯერჯერობით იზრდება. მართლა? აი, იმიტომ რომ მარინა ფერაძე რომ ჩამოყალიბდეს, მანამდე ცოტა შრომაა საჭირო უფრო მეტი. და მე მგონი პატარა სახლში ახლა და გაიზრდება და მერე იქნება აუცილებლად მაგარი მეჩაიე გოგო. ჩვენი ჩაი. გემრიელად მირთვით. ესე აქ ჩხუბი თუ იცით მეზობლებმა? არა, ჩვენ არა, ჩვენ ნამდვილად არა. მე არ მახსოვს ჩვენ რამეზე. საჩხუბარი რა? ჩვენ ახლა დაუშვოთ, მოვიდეს სტუმართან, ნუ ახლომახლო მაღაზი არ არის. მაგრამ ჩვენ მარჩენა ხო? თუ კი რამე გვაქვს ერთმანეთს, ესე უნაწილებს, ესე ჩუმოთ რომ ვერანი ვერ დაინე. კი ასე. ტელევიზორში ხშირად სმენია რა სოფლელი, სოფლელი და მე მაგალითად გულიმწრებს ეს ეს რაღაცას რომ მოკურავ ხოლს. სადაც სოფლელი ჩავიდა ქალაქში, იქ დაამყარა ზუსტად მეზობლებთან ურთიერთობა. ეგ მინდა იყოს ყოველთვის ეს არ მინდა ესე ცუდად მოიხსენიონ სოფლელები. მინდა რომ ისე ცხოვრების ხალხი რომ ბედნიერი სახე ქონდეს ყველას. ეგაა მთავარი. მე რაზეა მოწმებოდა კეთილდღეობაზე სოფლის კალამაზებაზე, გამშვენებაზე, ჩვენ რა ვიცი, ბევრი რამე ქონდა ადრე და გვინდა რომ უფრო უკეთესი იყოს და უფრო ძევი ვიწყოთ ის რა ქვია კომუნისტური წყობა და იგი რომ და ახლა ახალი გვინდა. ახალი. თაობა, ახალი თაობა შემოდის და ყველაფერი კარგად და ბედნიერად უნდა იყოს. თავისუფალ საქართველოში ეცხოვროთ და ამ სიტყვას რო ვიტყვი, ამ სიტყვის იკეთ იმდენი რამ იმალება, რომ ეხლა ამაზე ალბათ დილამდე რო ვისაუბროთ, ვერ მოვილებთ.